პირველი მარტიდან 31 ივნისის ჩათვლით თბილისის აეროპორტში 10 საათით შეიზღუდება ფრენები. თქვენ იცით, რომ ჩვენ მივახციეთ შეთანხმება სტავ ჯორჯიასთან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება. ამ შეთანხმების მიხედვით სტავ ჯორჯია თვითონ თავისი სახსრებით, თავისი ინვესტიციებით განაახლებს ასაფრენ-დასაფრენ ზოლს, ისე რომ მას არ მოემატება წლები და შესაბამისად ზუსტად ეს არის ის პერიოდი, რომლის განმავლობაშიც მოხდება აღნიშნული ასაფრენ-დასაფრენი ზოლის განახლება. შესაბამისად 1 აპრილიდან 31 ივნისის ჩათვლით ჩვენ გვექნება 10 საათიანი შეზღუდვა, ხოლო შემდეგ ჩვეულებრივ რეჟიმში უკვე ახალი განახლებული ასაფრენ-დასაფრენი ზოლი ფუნქციონირებს აეროპორტში. ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ ეს ყველაფერი ხდება, იმიტომ რომ თავის დროზე გიორგი კვირიკაშვილმა არ მისცა უფლება, რომ იქ მეორე ასაფრენ-დასაფრენ ზოლის მშენებლობა მოხდეს და გაჭიანურდა ეს საკითხი და დღეს პრობლემა იმიტომ შეიქმნა. ამიტომ შეიქმნა პრობლემა თავის დროზე. ესე იგი მე არ მინდა შევიდე პოლიტიკურ პოლემიკაში, მე უბრალოდ მოსახლეობისთვის მინდა განუმარტო, რომ ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ გავაკეთილშობილეთ, ის ხელშეკრულება რო არ გაგვეკეთილშობილებინა, დღეს არსებული ხელშეკრულება, უბრალოდ ის, რომელიც არსებობდა, ის გრძელდებოდა 2027 წლამდე. დღეს ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ხელშეკრულება აღარ გრძელდება და ეს არის 2027 წლამდე და ინვესტიციებს ახორციელებს თურქული მხარე. და ჩვენ თქვენ ჩვენი მოსახლეობა ყველა ჩვენთაგანი ამაში დამატებით საზღაურს აღარ ვიხდით. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ეს არ არის გადანაწილებული კიდევ შემდეგ წლებზე და მას მერე რაც 2027 წელს ეს ყველაფერი დასრულდება, ჩვენ როგორც სახელმწიფოს გვექნება შესაძლებლობა კონცესიაში კიდევ ერთხელ გამოვაცხადო ჩვენი აეროპორტი და მივიღოთ ის პირობები, რა პირობებით ჩვენ გვინდა, მივიღოთ შემოსავალი, მივიღოთ უკეთესი სატარიფო პოლიტიკა და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მიღწევა, რომელიც ჩვენ აქვს, არის უდიდესი. გარდა ამისა, ხელშეკრულება, რომელიც იყო გაფორმებული მანამდე, არ ითვალისწინებდა პრაქტიკულად არანაირ მექანიზმს იმისა, რომ ჩვენ დაგვეცვა ჩვენი მომხმარებლის უფლებები და რაღაცნაირად მოგვეხერხებინა ის, რომ საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით ყოფილიყო ჩვენი აეროპორტის ფუნქციონირება. დღეს ეს ყველაფერი ჩადებულია უკვე ახალ ხელშეკრულებაში და კვლავ გავიმეორებ, რომ ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. აქედან გამომდინარე, დიახ, ჩვენ გვექნება ორთვიანი, სამთვიანი ასე ვთქვათ, შეზღუდვა დღის ფრენებზე და რა თქმა უნდა ეს იქნება ჩვენთვის ძალიან მტკივნეული, თუმცა მთელ დანარჩენ პერიოდზე ჩვენ გვექნება უკვე კარგი ასაფრენ-დასაფრენი ზოლი, რომელშიც ინვესტირება ახორციელებს უკვე ინვესტორი.